მიშა, მიშა რესიკაცი ხარ. ახლა რა მინდა, რომ ჩვენ გავაკეთოთ. ესეთ პატარა სცენა გავითამაშოთ, რომ ვითომ მე და შენ ვართ ბავშვობის მეგობრები, ანუ ბავშვობიდან მოვდივართ. მეგობრები კი ვართ, მაგრამ ნუ ბავშვობის. და აი ყველანაირი მიზეზი გაქვს გამოყენებული, რომ ჩემგან ისე ხო ასილარი. და აი ახლა მინდა რომ ვითომ მირეკავ. ალო. ალო, ჩემო ძმა, როგორ ახ? რა ვიცი, მიშა. რაში? ეს ნომერი არ მეწერა შენი და რა ვიცი. შე როგორ? ო, დავკარგე ტელეფონი და ახლა სხვის ტელეფონი. დენაცოლე შენ. ხომშვიდობით ხარ? ბიჭო, ისე რა. რა ხდება, აბა? აიცი როგორ ვარ, აი პადაიცე ბედნა მოინტელიგენტუნა პრაპიტანია. რა? აი მაშავ დღეში ვარ, რა ვიცი. რატო, რატო? მობაზგაბიც, აი რაღაცა უნდა გითხრა. ჩემ ფილმებს რო უყურებ? კი ძმო. ხოგი სტორდება, ხოგი მაგრა გევასი. ტი, კი. აი ხოგი აი кайფს, ხოგი გინიჭებს რა, სიხარულს და რა, ხუამაყი ხარ. რატო ხარ მაგითი ამაყი? რა თქმა უნდა. ხუდაი მეძგა ეგრე გამისწორე და 100 ლარი ხვალამდე მაგ. არგი მიშა, ბაზარი არ არის. შენ ხო უყურებ ხოლმე ჩემ გადაცემებს და ჩემ სერიალებს? არა. ხო და ვისაც უყურებ, იმან გასესხოს ისაც. ალო. ინგა, როგორ ახარ, გენაცვალე? რაშები, შენომახია ხმას ვენაცვალე. მე მგონი აქ გამოვა. აი, დაურეკე დახვართან ეხა და. არადავ დროვე მელოდა გამელოჩნიკ და ეგრევე. გადაცემა. ჩენი მე დიმაგ ცხოვრებაში ხო იცი მეტი არ არის. 100 ლარი მინდა, აზია საუბარი. იგარი ხო გამოგივლი 20-ში. ბადი. ბოდიში, ბოდიში, ხო ინგა? აი ღალე რამდენჯერ უნდა მიცი 100 ლარი? მოკლედ, სანამ უფრო დიდ თანხაზე დაუკერივარ ამ კაცს მე დღეს. დიდი მადლობა რომ მოხვედით და მართლა გაახალისეთ ჩვენი მაყურებელი დარბაზში, ჩვენი ტელემაყურებელი, ჩვენ გაიხარეთ. იასუკიტაშვილი, მიშა მესხი. დიდი მადლობა. მე არაზუსტ აღმოფულობ სუკა. ჩვენ მაყურებელს გაუბარდით. გაგიმარჯოთ. გაგიმარჯოთ. საქართველოს დავლო. სიბემაც იშლუგნენ ყვი. მიყვარხარ მაგი მილს მომდაცე. ცხოვრება დავიწყოთ